გამარჯობა, თქვენ უყურებთ გადაცემას ახალი სახლი. ჩვენ ვიწყებთ ახალ სეზონს და ძალიან გვინდოდა რომ შეგვეხსენებინა რამდენიმე პროექტი, რომელზეც წინა სეზონში ვიმუშავეთ ძალიან საინტერესო დიზაინერებთან ერთად. თუმცა ბათუმში მომხდარი საშინელი ტრაგედიის გამო გადავწყვიტეთ ერთი პატარა ეპიზოდი დავამატოთ ჩვენს გადაცემას. ხშირად ადამიანები საუბრობენ მხოლოდ მშენებლობის უსაფრთხოებაზე, მაგრამ რატომღაც ავიწყდებათ, რომ რემონტით, შიდა სამუშაოები ასევე მნიშვნელოვანია, რომ უსაფრთხოების ყველა ნორმის დაცვით მიმდინარეობდეს. ყველა პროექტი, რომელიც ჩვენ განვახორციელებთ, რა თქმა უნდა, იყო მხოლოდ და მხოლოდ უაღრესად მაღალი ხარისხის პროფესიონალებით დაკომპლექტებულ გუნდებთან ერთად და შესაბამისად აბსოლუტურად ყველა წესს ვიცავდით. თუმცა მესმის, რომ შესაძლოა არ კონდეს ადამიანს მაღალი კლასის სპეციალისტთან კონსულტაციის გავლის საშუალება. ამიტომ ძალიან მცირე და მარტივი რამდენიმე რჩევა გვინდა, რომ მოგაწოდოთ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ წამოვიწყოთ სარემონტო სამუშაოები, მით უმეტეს თუ ჩვენ გსურს რაღაცა გეგმარების თვალსაზრისით ცვლილების განხორციელება სახლში. ამ სეზონზე ჩვენ მუშაობთ კომპანია Bautec-თან, რომელმაც ყველაფერი იცის, როგორც სამშენებლო სამუშაოების შესახებ, ასევე მასალების შესახებაც. ამიტომ კონსულტაციას ამ თემაზე არაჩვეულებრივი ახალგაზრდა სპეციალისტი აკო კიკნაძე გაგვიწევს. რა არის განსხვავება მზით კედელსა და ჩვეულებრივ ტიხარს შორის, რაში გვჭირდება კოლონა, რა არის რიგელი და რატომ არ შეიძლება, რომ ამ კონსტრუქციულ ნაწილს შევეხოთ. სხვადასხვა ტიპის სახლებში მზიდი კედლები განლაგებულია სხვადასხვა ადგილას. შესაბამისად, ადამიანმა იმისათვის, რომ მიხვდეს, რომელი კედელი არის მზიდი, აუცილებელია სპეციალისტის რეკომენდაცია, ძირითადად კონსტრუქტორის. უნდა ვიცოდეთ, რა ტიპის არის თვითონ შენობა-ნაგებობა, რომ განსაზღვროს, რომელი არის მზიდი კედელი. ძველი შენობები, საბჭოთა პერიოდში აშენებული შენობები ძირითადად არის ეგრეთ წოდებული ანაკრები მასალით აშენებული. ანუ რაღაცა გარკვეული კონსტრუქციები, რომელიც სადღაც სხვაგან არის დამზადებული, მოდის და მე ადგილზე იწყობა და შემდეგ უკვე ტიხრები ივსება სხვადასხვა ტიპის მასალით. მზიდი კედელი, ეს იმას ნიშნავს, რომ ის უნდა იყოს მთლიანი საძირკველიდან ბოლომდე და ნებისმიერი დაზიანება, რა თქმა უნდა, მით უმეტეს კარის ამოჭრა. ამ კონსტრუქციას ასუსტებს. მზიდი კედელი არის ხისტი კედელი, რომელიც თავის თავზე იღებს როგორც ჰორიზონტალურ, ასევე ვერტიკალურ დატვირთვებს და შემდეგ ის გადასცემს ამ ყველაფერს საძირკველს. ეს ნიშნავს იმას, რომ მას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია შენობა-ნაგებობის გრადობასა და გარემო პირობების ზემოქმედებაზე. ინაბეტონის მონოლითური სახლების თანამედროვე შენობებში განლაგებული არის შენობა-ნაგებობის პერიმეტრსა და შუა ნაწილებზე და იგი ინაწილებს მთლიანი შენობის დატვირთვას. შეიძლება ადამიანები უბრალოდ ვერ ხვდებიან და ამბობენ, რომ ახლა მე ესე როგორ განვასხვაო, ახლა რომელიც მაგალითად გარემონტებულ სახლში რა არის, მაგალითად მზიდი კედელი და რა არის ტიხარი, მაგრამ კოლონას მაგალითად ყველა ვცნობთ, ხო? ეს კოლონაც არის მზიდი ფუნქციის. ასევე რიგელიც, რომელიც არის ჩვენს უკან ამ შემთხვევაში ნაწილობრივად ჩანს. ესეც არის მზიდი ფუნქციის. დეველოპერის მიერ მოწოდებულ ნახაზში კარგად არის მონიშნული და ნაჩვენები, რომელი კედელი არის მზიდი, რომელი არის კოლონა, რომელი არის რიგელი და ასე შემდეგ. შესაბამისად, ნახაზის მიხედვით მარტივად გარჩევადი არის. ასევე შესაძლებელია მსგავსი ტიპის ბინებში გაირჩეს, იმით რომ რკინა-ბეტონის ერთიანობა ნიშნავს, რომ არის კონსტრუქციული ნაწილი და შემავსებელი ბლოკი, აგური, ან თუნდაც კნაუფის მარტივი განყოფი ტიხრები უკვე არის შემავსებელი ტიხრის ფუნქციის მატარებელი. რას ვაკეთებთ მაშინ, როდესაც არც ნახაზი გვაქვს და გვაქვს მაგალითად ძველი, მართლა პანელური ტიპის სახლი. იმ ტიპის სახლები, რომელიც მე-20 საუკუნის მეორე ნახევრიდან მრავლად არის წარმოდგენილი ჩვენ ქალაქში, ესენი არის ყავლაშვილის, ქალაქური თუ სხვა ჩვენთვის ნაცნობი სხვა პროექტები. მსგავსი ტიპის სახლებში მზიდი კედლების ფუნქცია შედარებით განსხვავებულია, ვინაიდან თითქმის ყველა კედელი მზიდ ფუნქციას ატარებს. ამიტომ ამ შემთხვევაში ნებისმიერი ჩარევა უნდა მოხდეს კონსტრუქტორის ზედამხედველობით და უნდა განისაზღვროს შესაბამისი დატვირთვა და ღიობის შევსება. თუ ხილვადი არ არის კედლის ჭრილი, რომ ნახოთ აგური არის ბლოკი და ასე შემდეგ სხვა საშენი მასალა, შეიძლება რომ ხელით დაკაკუნებითაც მივხვდეთ, რომელი კედელი არის მზიდი და რომელი შემავსებელი. ამ შემთხვევაში გამყოფ ტიხარს, რომელსაც მზიდი ფუნქცია არ აკისრია, შედარებით სუსტი და განსხვავებული ხმა აქვს, ვიდრე ბეტონის კოლონას.
აი ეს არის რაღაც პატარა ვიბრაცია, ცოტათი ხმა აქვს რეალურად და ზით კედელს როცა ვურტყავთ ხელს არის ყრუ ხმა აბსოლუტურად ვიბრაცია არ არის და იმ წუთში ხვდები რომ ეს რაღაცა სხვა ტიპის კედელია. რა თქმა უნდა, ასე მხოლოდ დაკაკუნებით არაფრით არ შეიძლება კედლებზე სჯელობა, მაგრამ აი თუ უბრალოდ რაღაც იდეა გაქვთ, ესე მაინც მოსინჯეთ ჯერ, რომ მე მივხვდეთ რა ხდება. ეს არის უკვე მართლა ძალიან საფრთხილო საქმიანობა და აქ განსაკუთრებით გმართებთ დაფიქრება. იმედი მაქვს, რომ ეს პატარა რჩევები გამოგადგებათ იმ შემთხვევაში, თუ თქვენ რემონტის წამოწყებას აპირებთ. ახლა კი მოდით გავიხსენოთ რამდენიმე ძალიან საინტერესო პროექტი, რომელიც ჩვენ წინა სეზონზე გვქონდა. სახლი, რომლის შესახებაც დღეს უნდა ვისაუბროთ, თბილისის ერთ-ერთ ცენტრალურ უბანში მდებარეობს. ის აგურით არის ნაშენები და ამ ძველი სახლისთვის დამახასიათებელი ყველა კარგი და დადებითი თვისება აქვს. კერძოდ კი ვიმეორებ, აგურის კედლები, ძალიან მაღალი ჭერი, ლამაზი ფანჯარა, სამზარეულო, რომელიც ჩვენ უნდა მოვაწესრიგოთ და გავხადოთ ძალიან ლამაზი, არის ძალიან პატარა. საქართველოს უნივერსიტეტის არქიტექტურისა და ინტერიერის დიზაინის დეპარტამენტის მოწვეულ ლექტორს, ინტერიერის დიზაინერს რუსა თუმანიშვილს ძალიან სერიოზული სამუშაო ელის წინ. რუსა, როგორც ხედავ, არ არის მარტივი ამოცანა. დავალება საკმაოდ რთულია სალომე. ჭერი რომ მაღალია, კარგია, საინტერესოა ეს. კარგია რომ ნიშები გვაქვს, იმიტომ რომ ნიშებს გამოვიყენებთ ჩაშენებული კარადებისთვის. ისედაც ძალიან პატარა სივრცეა და კიდე დამატებით კარი აქ მე მგონი დისკომფორტს გვიქმნის. ამ ეტაპზე ვფიქრობ რომ ღიაფერები, იმიტომ რომ სივრცე ცოტა დიდი გამოვაჩინოთ. ასევე ვთვლი რომ უნდა იყოს ერთი ფაქტურის იატაკი. სივრცე არ დავჩეხოთ რა, მოდი გავაკეთოთ. პატარა სივრცე გვაქვს და მოდით ერთიანი გავაკეთოთ. ხო, მოდი ვიზუალურად ერთიანი იყოს, კი? დავიწყოთ დემონტაჟი. ვიწყებთ. მე ყოველთვის ვამტკიცებ, რომ ძველ სახლში ცხოვრება და განსაკუთრებით სარემონტო სამუშაოს წამოწყება ნიშნავს არქეოლოგიური გათხრების დაწყებას. ასე რომ თუ ბავშვობაში ოცნებობდით არქეოლოგიაზე, ისე როგორც მე ფოტოშორის, მაშინ ძველ სახლში რემონტის გაკეთება ზუსტად თქვენთვის არის გამოგონილი და განძის რუკა ხო არ ვიპოვეთ სადმე. სამწუხაროდ განძი არ გვიპოვია, მაგრამ ვიპოვეთ უზარმაზარი ორმო, რომელშიაც ახლა ვდგავართ, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ სამზარეულოს ტერიტორიაზე, რომელიც სულ შემოსასვლელთან ერთად 6 კვადრატულია, იატაკი პრაქტიკულად ჰაერში ეკიდა და როგორც კი ის მოიხსნა, აღმოვაჩინეთ, რომ ქვევით არის საკმაოდ დიდი სივრცე, რომელიც საჭიროებს შევსებას. მოგვიწევს რომ გადავაგეგმაროთ ისევ ხელახლა, იმიტომ რომ თავიდან სხვანაირად ვგეგმავდით. შევცვლით ნიჟარის ადგილმდებარეობას, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ აქ არის არმირებული კედელი, ამაში ვერ ჩამოვმონტაჟებთ, ვერც მოხსნა ვერ მოხდება. შეიცვლება ასევე იატაკის მასალაც. ასევე ვფიქრობ, რაღაც 30-40 სანტიმეტრის ჭერი უნდა დაიწევს. ერთი მხრივ ეს იქნება ენერგოეფექტური, მეორე მხრივ ჩვენ გვჭირდება კომუნიკაციების დაფარვა. პირველ რიგში ვადგენთ სამოქმედო გეგმას. ჩვენ რამდენიმე საკითხი გადავჭერით, მათ შორის გათბობის ქვაბის პრობლემა, რომელიც წინ თუ წამოვიდოდა შეგვიქმნიდა ვიზუალურ, ესთეტიურ პრობლემებს, მით უმეტეს ესეთ პატარა ფართში. შესაბამისად, ჩვენ ნიშა მაქსიმალურად რომ გამოვიყენოთ, უმჯობესი იქნება თუ გარეთ გავუშვებდით მილს, ოღონდ არა ფანჯრისკენ, არამედ გასასვლელისკენ. გადავდივართ შემდეგ ეტაპზე და ეს არის ელგაყვანილობის სქემის შედგენა და ამ სქემის მიხედვით უკვე ელექტროობის განაწილება. ამ სივრცეში რო ვიდექით, მახსოვს რომ ვიყავით ორმოში. პირდაპირ ნიშნებოდა. კი, ნამდვილად ორმოში ვიდექით. უბრალოდ უკვე ვთქვი, დაუჯერებელი ეფექტია მართლა, იმიტომ რომ ყველაფერს ველოდი, ვიცოდი რომ ლამაზი გამოვიდოდა ნამდვილად, მაგრამ იმდენად რთული იყო ეს სივრცე სამუშაოდ, რომ ასეც მართლა არ ველოდი. პროექტი თავიდანვე ძალიან რთული იყო მართლა ძალიან პატარა სივრცეში. 3.5 კვადრატული მეტრი სამზარეულოს ძალიან ცოტა ფართია. მე
არ მქონია პრაქტიკაში ესეთი შემთხვევა, მაგრამ ხო არსებობს ესეთი შემთხვევების და ფაქტია, რომ შეიძლება რაღაცნაირად მოვთავსდით. გვინდოდა რომ სივრცე ყოფილიყო მაქსიმალურად ერთიანი, იმიტომ რომ ისედაც პატარა ფართია და ჰოლის და სამზარეულოს გაყოფა კიდე აღარ იქნებოდა მიზანშეწონილი, იმიტომ რომ აი კიდე ჩავკეტავდით სივრცეს. ვინ არის მაღალჭერიანი ძველი სახლია ეს? გადავწყვიტე რომ ცოტა ვინტაჟური ელემენტები შემომეტანა. ეს ფილების და აი ეს წყობა ჭადრაკული ძველ სახლებს ძალიან უხდება. ასევე ჭერზე ოქროსფერი ძალიან მინდოდა რომ გამაკეთებინა ლატუნის, თუმცა ტექნიკური პრობლემების გამო მოგვიწე შეღება და არაჩვეულებრივად გამოვიდა, ძალიან კარგი გადაწყვეტილი იყო გამოვიდა სრულიად შემთხვევით. იმიტომ რომ გვაქვს ბუნებრივი ნიშა, სცენარისტვის გაჩნდა ადგილი და ყველაზე კარგი ვერსია იყო ჩაგვესვა გამწვანება, რომელიც ყველა ინტერიერისთვის არის ძალიან კარგი. სარკესთან ერთად ეს ორმაგ ეფექტს გვაძლევს, რომ არის ბევრად დიდი სივრცე, ვიდრე სინამდვილეში არის. ასევე ფერთა გამა არის პასტელური ფერები მაქსიმალურად, თუმცა ფერები არის, ანუ ეს სადა ძალიან არ არის. ვიწრო სივრცეში როდესაც არის გეგმარება, ყოველთვის ჯობია რომ აი რამე კედლის ყურებას ან რაღაც პატარა სივრცეში ყურებას ჯობს რომ გავიხედოთ გარეთ. აი ფანჯარასთან ფარის გაკეთება მიზანშეწონილია იმ შემთხვევაში, როცა შიგნით არ გვაქვს ინტერიერში შესაბამისი ადგილი. სიმაღლეში მაქსიმალურად კარადები მაღალი გავაკეთე, იმიტომ რომ გვაქვს ადგილი, რაც თავარია ჭერი გვაქვს და სათავსო ძალიან ბევრია. კი, ვერტიკალურად გამოვიყერეთ ეს სივრცე. და თუმცა ამ ვერტიკალურმა დაფრეზვამაც თავისი როლი ითამაშა. დაფრეზვამ როლი ითამაშა, როცა რამდენიმე სივრცეს ვაკეთებთ ეს დაფრეზილი, კიდე უფრო ურევს თვალს იმის აღქმას, რომ არის დიდი პატარა ვეღარ ხვდები უკვე იბნევი და პატარა სივრცეში მიზანშეწონილი ასევე სივრცები თამაში. როგორც ხედავთ, კარგი იდეებისა და ხარისხიანი მასალის მეშვეობით შესაძლებელია ნებისმიერი სივრცის გარდაქმნა. ამაში კნაოფის მასალები ყოველთვის ძალიან გვეხმარებოდა და გვიხარია, რომ ჩვენი თანამშრომლობა ამ სეზონზეც გრძელდება. კნაოფი გახლავთ საოჯახო ფირმა, მალე 100 წელი შეუსრულდება, ყველა კონტინენტზეა წარმოდგენილი, მრავალი წარმოებით ხდება ბაზრის ყოველმხრივი მომსახურება სამშენებლო ინდუსტრიას რაც შეეხება. გვაქვს როგორც შიდა მოსაპირკეთებელი მასალები, გარემო პირკეთების მასალები, საფასადე, გადახურვის სისტემები და მრავალი სხვა პროდუქტი, რაც ჯერჯერობით საქართველოს ბაზარზე არ არის, მაგრამ მომავალში მალე 25 წელი გახდება, რაც საქართველოსია და მოღვაწეობის პერიოდში კნაოფმა მოიცვა საქართველოს სამშენებლო ინდუსტრიის ბევრი ნაწილი და საკუთარი წარმოებით არის აქ წარმოდგენილი. 98 წლიდან მოყოლებული კნაოფი ცდილობს რომ ახალი სისტემები შემოიტანოს ქართულ ბაზარზე და ეს ახალი სისტემები ისე წარმოუჩინოს ხალხს, რომ დაანახოს მათი უპირატესობა ტრადიციულ სისტემებთან მიმართებაში. ჩვენი ფირმა 2010 წლიდან უკვე აწარმოებს ქართულ თაბაშირმოყავს, რომელიც იყიდება ადგილობრივ ბაზარზე, გადის აგრეთვე მეზობელ ქვეყნებში. ალბათ მომავალი წლიდან გაეშვება კიდევ ერთი ქარხანა, რომელიც აწარმოებს სალესილე მასალებს თაბაშირის ბაზაზე და ასევე წებოებს, რითაც ხდება თაბაშირმოყავს მიწებება კედელზე. ეს ბევრად უფრო კომფორტულს გახდის ჩვენი კლიენტებისათვის, ჩვენი სადილერო ქსელისათვის. მუშაობას და ქართული სამშენებლო ინდუსტრიაც მოგებული დარჩება. ქართული სამშენებლო ფირმები, რომლებიც ტრადიციული მეთოდით მუშაობდნენ და წელიწადში მაქსიმუმ 1-2 ობიექტს ასწრებდნენ შიდა მოპირკეთების მხრივ, ეხლა ესეთი ფირმები უკვე 10 და მეტი ობიექტის მომსახურებას ასწრებენ, მათი შემოსავლებიც იზრდება და კნაოფი კმაყოფილია ყოველთვის, როდესაც შედის ბაზარზე, ირჩევს იქ პარტნიორებს და ზრუნავს მათ კეთილდღეობაზე და ასევე კომფორტზე საბოლოო კლიენტის. ახლა კიდევ ერთი საინტერესო სივრცე გავიხსენოთ. ეს მართლაც განსაკუთრებული შემთხვევა იყო, ვინაიდან მქონდა ძალიან ცოტა დრო და აუცილებელი იყო, რომ დიზაინერს მაქსიმალურად არა მხოლოდ სისხარტე, არამედ ფანტაზიაც გამოევლინა, ვინაიდან ეს იყო ერთი თეთრი ყუთის მაგვარი ოთახი, სადაც თითქმის არაფერი არ იყო, თუმცა რემონტი დასრულებული იყო, მაგრამ ხასიათი საერთოდ არ ჰქონდა. არადა ეს ოთახი ეკუთვნოდა პატარა ბიჭს და მისთვის ვალიკო შაშიაშვილს, რომელიც საქართველოს უნივერსიტეტის მოწვეული რექტორია, უნდა არაჩვეულებრივი ზღაპრული გარემო შეექმნა. შეიძლება ვიღაცამ თქვას, ვალიკო, რა უნდა ამას? მშვენიერი თეთრი ოთახია, თეთრი ფურცელივით და რა უნდა გავაკეთებთ ლამას მშვენიერ დიზაინს. მაგრამ აი აქ რომ იმალება დიდი სირთულე, აი ამაზე მინდა რომ ვისაუბროთ. ეს თეთრი კედლები ნაწილობრივ დარჩება, ნაწილობრივ ერთი კედელი
ისიც ნახევრად შეიღებება, ანუ მოიხატება, ესე რომ ვთქვათ, ერთ კედელზე განთავსდება კარადა და რა თქმა უნდა საწერი მაგიდა თავისი სავარძლით. ბავშვს მოუწყოთ აქ ისეთი გარემო, სადაც შემოვა იმეცადინებს და შეიძლება ითამაშოს კიდევაც. და რაც მნიშვნელოვანია, გასაგებია რომ თეთრ კედლებს და იატაკს ტოვებთ, იმიტომ რომ აქ ყველაფერი წესრიგშია, ამპული. მაგრამ არის პრობლემური ეს ოთახი, იმიტომ რომ არის ვიწრო და გრძელი. თუმცა ძალიან დიდი პლუსი აქვს, რა თქმა უნდა, აი უზარმაზარი ვიტრაჟის სახით. ჩემს უკან კედელზე გაკეთდება კარადა, სადაც ეს გრძელი ოთახი ცოტათი ოთხკუთხედი ფორმა მიეცემა. გვინდა რომ ეს თეთრი კედლებიც დავტოვოთ და ერთ კედელზე გავაკრათ დეკორის სახით შპალიერი, სადაც იქნება საწერი მაგიდა. ფერებზე უკვე ვფიქრობ დაახლოებით საით მივდივარ? კი, რა თქმა უნდა, პასტელური ფერი იქნება, მონაცრისფრო და მოცისფერი და ლურჯი ფერიც იქნება ჭარბად. ძალიან კარგი. ესე იგი, შეგვიძლია დავიწყოთ მუშაობა, დემონტაჟს ვერ ვიტყვით, ყველაფერი კარგად არის. მოსაძახში ძალიან საინტერესო პროცესი მიმდინარეობს. ლალიკო შაშიაშვილმა სთხოვა დახმარება ლუკა ჯაფარიძეს. ეს არის გადასარევი არტისტი, ახალგაზრდა, რომელიც ძირითადად მუშაობს სტრიტ არტზე, მაგრამ ამ შემთხვევაში დაგვეხმარება ჩვენი პატარა ბავშვის ოთახის მოხატვაში. ნახოთ ახლა რითი არიან დაკავებულები ლალიკო და ლუკა. ისეთი რამ ხდება, რაც აქამდე ჩვენს გადაცემაში არ მოხდარა. კედელი არ მოგვიხატავს, მაგრამ უპირველეს ყოვლისა ხო არ ჩავარდე ამ საღებავში. თუ გვინდა ჩვენც რომ რამე ესეთი მოვიმოქმედოთ. რა გვჭირდება? აი გვაქვს თეთრი კედელი, გვინდა რომ გავაკეთოთ ლამაზი ნახატი. საღებავი, ინტერიერის საღებავი უნდა იყოს. და არავითარ შემთხვევაში არ უნდა გამოვიყენოთ სახლში ის ესე გასაფრქვევი საღებავი, რომელიც განკუთვნილია ექსტერიერისთვის, იმიტომ რომ მართლაც ცუდი შედეგები ექნება. ამ ოთახისთვის სპეციალურად გაკეთდა რაღაცა საბავშვო ნახატი, არ არის ძალიან გადატვირთული, თებს გავს თან რაღაც ფანქრებს, რაღაც სამუშაო ოთახის გარემო. შეიძლება გაკეთდეს ნახაზი ცალკე, მე ზუსტად გადაიზომოს რაღაც კედლიდან ავიღოთ საზომი ერთეული და იმ კედლიდან გადმოვზომოთ ყველა ის წერტილი, რაც გვჭირდება. მე ეს ქაღალდის სკოჩით დავაკრათ, თქო ორჯერ მოგვიწევს დაკვრა რა, ერთი პირი ეს ქვევით რაც შეიძლება შეიღებოს, მე ესენი გაშრება, ნავაძროთ და პირიქით შიგნიდან უნდა დავაკრათ, რომ მე კვერდით ამხარეები შეიძლება. ზუსტად შევღებო. მინდა მეც რომ რამე შევღებო, მაგრამ ამ შემთხვევაში თავს შევიკავებ, იმიტომ რომ ეს ხატურის პრეროგატივაა და მის შემოქმედებაში არ ჩავერევი, მაგრამ მოკლედ ეს მე მგონი ძალიან სასიამოვნო პროცესი უნდა იყოს გული მიგრძნო. რა საფარლობა მართლა. ლალიკო, უპირველეს ყოვლისა სრულად აღფრთოვანებული ვარ აი ამ არაჩვეულებრივი ნახატით და ამ კარადით, იმიტომ რომ ასე რომ ორმა პატარა ელემენტმა შეცვალოს სივრცე, მართლა შესანიშნავი მაგალითია და ძალიან დიდი მადლობა. რას ვაკეთებთ იმ დროს, როდესაც პრაქტიკულად ყველაფერი არის, მაგრამ ოთახს აკლია მხოლოდ ხასიათი. ბავშვის ხასიათი, მოდი ესე ვთქვათ რა, ოთახი იყო გარემონტებული მშვენიერ მდგომარეობაში, ამიტომ აქ არაფრის შეცვლა არ გვინდოდა, მაგრამ უნდა ყოფილიყო ბიჭის ოთახი, ხო? ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ შპალიერით არ დაგვეტვირთვა ეს თეთრი კედლები, ისეთ პატარა ოთახი, ფართი პატარა იყო და ამიტომ ერთი კედელი მოვხატეთ. თან არ არის ისეთი ძალიან საბავშვო მალე მობეზრდეს ბავშვს და ამიტომ რაღაც გადავწყვიტეთ თების ან ფანქრები რაღაც ორივე ასოციაცია არის ამ შემთხვევაში და ნუ კარადა.
კარადა, რომელმაც გაიმეორა იგივე მოტივები, ხო ეს არ არის ჩვეულებრივი კარადა. სადაც თავიდან შედიხარ და ყველაფრის დემონტაჟს აკეთებდა, თავიდან აკეთებ გაყვანილობას და ასე შემდეგ, ცვლი იქ უფრო ადვილია, რა თქმა უნდა, ყველაფრის დაგეგმა, აქ უკვე მზად დაგხვდა ყველაფერი. ამიტომ ამ წერტილებს, ანუ ეს დენის წერტილებზე უნდა მოგვერგო ყველაფერი და ამაზე ავაწყეთ ეს ჩვენი ინსპირაცია. და ეს გაცილებით უფრო რთულია. კი, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა ლალიკო, იმიტომ რომ მე მგონი შესანიშნავი რეზულტატია. არაფრის იმედია მოეწონებათ. ჩვენი ოთახი ჩემი აზრით არაჩვეულებრივი გამოვიდა, რაღაცა ზღაპრული, განსაკუთრებული და ნამდვილად ეს ყველაფერი აი ამ ძვირფასი კედლის დამსახურებაა. ძვირფასი იმიტომ, რომ არაჩვეულებრივი ადამიანების ენერგია არის ჩადებული მასში და არა იმიტომ, რომ რაღაცა განსაკუთრებული დანახარჯები სჭირდებოდა. რამდენიმე ფერის გამოყენებით ლალიკომ თავის შესანიშნავ ასისტენტთან ერთად ჩვეულებრივი თეთრი კედელი ზღაპრულ სამყაროდ გადააქცია და აი ამ კედლის ხასიათს მოერგო მერე უკვე მთელი ოთახის სივრცე. ამ ინტერიერის კეთებისას კიდევ ერთხელ დავწუნდი თუ რამდენად მნიშვნელოვანია ფერი და როგორ შეიძლება ნიუანსებში გათვლმა ფერთა გამო მთლიანად შეცვალოს გამოაცოცხლოს ან გარდაქმნას ინტერიერი. ამ სეზონზე ჩვენი პარტნიორი გახდა კომპანია Smile Mix-ი, რომლის პალიტრაშიც ყველა ფერის, ყველა ნიუანსის აღმოჩენა არის შესაძლებელი და დარწმუნებული ვარ, რომ მალე ჩვენ თავად ვიხილავთ იმ არაჩვეულებრივ შედეგს, რომელსაც ფერი მოგცემს ინტერიერში. კიდევ ერთი ინტერიერი მინდა შეგახსენოთ, ეს იყო მართლა ძალიან რთული ამოცანა, რომელიც ჩვენ დიზაინერ ნინო ჟღენცს მივეცით. ეს გახლდათ დიდი, მოუხერხებელი, ცივი სამუშაო სივრცე, რომელიც მას უნდა გარდაექმნა ორ საინტერესო მიმზიდველ და გამორჩეულ ოთახად. ერთი უნდა ყოფილიყო სათათბირო სივრცე, მეორე სამუშაო კაბინეტი. ეს არის ძალიან მე ვიტყოდი საინტერესო სივრცე, ბევრი თვალსაზრისით, უპირველეს ყოვლისა ნათელი, ძალიან დიდი და ძალიან არაორგანიზებული. და ჩვენი მთავარი მიზანია, რომ აი ამ კარგი მოცემულობიდან შევქმნათ ბრწყინვალე სამუშაო ოთახი და ძალიან კომფორტული სათათბირო ოთახი. ჩვენი მიზანია გადავაქციოთ ორ სივრცეთ, ეს იყოს ერთი კაბინეტი და სათათბირო ოთახი. მინდა რომ იყოს ძალიან თბილი და ცოტა უფრო სახლური, ძალიან მომწონს კარების შემოსასვლელი, იატაკიც ხის და მართლა ძალიან კარგი იატაკია და ამას არ ვცვლით. რა თქმა უნდა, როცა გვაქვს ფუფუნება, რომ კონდეს ხის იატაკი, ჩვენ მას არ ვეხებით და მაქსიმალურად შეუცვლელია ხის იატაკი არის შეუცვლელი ნამდვილად. ჭერი ნამდვილად გამოსაცვლელია და არც ვიცით რა დაგხვდება, შეიძლება ბევრად უფრო საინტერესო მასალაც დაგხვდეს. შეიძლება ძალიან საინტერესო ბეტონის ფაქტურაც დაგხვდეს და ელექტრობასაც ზედვე განვალაგებთ და ამის მიხედვით მოვიფიქროთ მე როგორი კედლები გვექნება. ამ მცენარების ადგილსაც აუცილებლად დავტოვებთ შუქის ადგილსაც ბუნებრივი შუქი შემოდის და კიდე ვფიქრობ განათების ერთ ზონას, რომელიც სურპრიზად შეიძლება რომ დავტოვოთ. ესე იგი შეგვიძლია დავიწყოთ დემონტაჟი. ეს სივრცე რა თქმა უნდა აბსოლუტურად შეიცვალა. შეიძლება ვიღაცას ეგონოს, რომ ჯერჯერობით აქ მხოლოდ მგრევას აქვს ადგილი, მაგრამ ესე არ არის, ძალიან ბევრი რაღაც შეიცვალა, ბევრი რაღაც აშენდა, გაკეთდა. კერძოდ კი მას შემდეგ რაც ჩამოვიღეთ ჭერი, აღმოჩნდა, რომ აი ცოტათი ძველმოდური ფილების ქვეშ არის ბეტონის ჭერი, რომელიც დიზაინერმა გადაწყვიტა ჯერჯერობით, რომ შეინარჩუნოს. გაჩნდა ახალი კედელი, რომელშიც რა თქმა უნდა
კნაუფის საბაშინ მუყაოს ფილები გამოვიყენეთ. დიზაინერმა გადაწყვიტა, რომ აი ესეთი თეთრი ცივი სივრცე მას არ აკმაყოფილებს. მან გადაწყვიტა, რომ ერთი კედელი მთლიანად აგურით მოპირკეთდეს. რას ვაკეთებთ იმ შემთხვევაში, როდესაც ძალიან გვინდა ასეთი კედელი, მაგრამ არ გვაქვს და ჩვეულებრივი თაბაშირ მუყაოს კედელი გვაქვს. თავიდან ადამიანებმა დაიწყეს ჩვეულებრივი წითელი აგურის ან ძველი ქართული აგურის შესყიდვა, მისი დაჭრა და შესაბამისად კედლების ესე მოპირკეთება. თუმცა ეს საკმაოდ ძვირადღირებული სიამოვნებაა. ამიტომ ადამიანებმა ახალი და შედარებით უფრო სწრაფი და უფრო ბიუჯეტური მეთოდიც გამოიგონეს. ეს უკვე დამზადებული ჩამოსხმული ფილებია, რომლებიც რა თქმა უნდა იგივე მასალისგან მზადდება, მაგრამ უკვე შესაბამისი ფორმის არის. აი ახლა არის ზუსტად ძალიან საინტერესო მომენტი. აი აქ ჩაიდო ეს პატარა მილკვადრატი, ერთ-ერთი ყველაზე წვრილი, იმისთვის რომ იყოს დაცული დისტანცია აგურებს შორის, რომ გავიმეოროთ რეალურად წყობა, რომელიც შეიძლება ნამდვილ აგურის კედელს ჰქონდეს. ჩვენ იატაკიდან არ ვიწყებთ. იმისთვის რომ აგურები არ ჩამოგვიცივდეს, ჩვეულებრივი პროფილი არის დამაგრებული კედელზე, ის იჭერს რეალურად ამ აგურს სანამ გაშრება. შემდეგ უკვე ჩვეულებრივად ეს ყველაფერი მოიხსნება და დანარჩენი კედელის დამუშავდება ისე, როგორც საჭიროა. ეს არის არაორდინალური სივრცე და არაორდინალური გადაცემა. ჩვენ აი ზუსტად 5 წუთის წინ გავისტუმრეთ კომპანია თარაზო, რომელიც გვიანობამდე მუშაობდა ნინოსთან ერთად. ყოველგვარი ზედმეტი შესავლების გარეშე მინდა ვთქვა, რომ ეს არის აბსოლუტურად ფანტასტიკური ტრანსფორმაცია. ეს იყო ერთი დიდი უფუნქციო სივრცე და აქ გაჩნდა ორი ულამაზესი ნინო გადაჭარბების გარეშე ვიტყვი. ძალიან საინტერესო, ძალიან დატვირთული, ძალიან ფუნქციური და პრაქტიკულიაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს არის სამუშაო სივრცე. ოთახი. გავტიხრეთ სივრცე, რომელიც ხო მართლა უფუნქციო და მივიღეთ კაბინეტი და საკონფერენციო დარბაზი. ეს შეფუთული ჭერი ჩვენ მოვხსენეთ და მივიღეთ სრულიად მართლა არაჩვეულებრივი. ჩვენ ჭერში დარჩენილი ძალიან ბევრი გაზეთი, მუყაო, რაღაც ბევრი ნარჩენი, რაც იმ დროს მშენებლობის დროს გამოიყენებოდა. ეს ყოფილი დარჩა ბეტონში და ჩვენ როცა გადავღებეთ, მივიღეთ რაღაცა მართლა უცნაურად საინტერესო ფაქტურა. შემოვიტანეთ პირველ რიგში მწვანე ფერი, ძალიან ბევრი მცენარით, ნატურალური ნივთებით, არაჩვეულებრივი პარკეტით და პარკეტი დაგვხვდა, მაგრამ გავასუფთავეთ და მივიღეთ მართლა არაჩვეულებრივი ფერი. ხე შემოვიტანეთ რკინა, ეს ტიხარი გავაკეთეთ აგურით, აგურთან ერთად გავუშვით ინგლისური კედელი და ფერი გამოვიდა დაჭდა მართლა არაჩვეულებრივი. არც ყავისფერია, არც მწვანეა, არც ნაცრისფერია. ფაქტურაც რაღაცნაირი ისეთი ქვიშოვანია და აგური ნუ საერთოდ ისეთი მასალა არის საოცარი, რომ რაც არ უნდა გააკეთო და რაც არ უნდა ფერი დაადო, ყოველთვის ბევრ სილამაზეს გვაძლევს. ყველაზე მნიშვნელოვანი ამ წყობაში არის ის, რომ ტიხარი ჩვენ დავუტოვეთ დიდი 2 სანტიმეტრიანი დაშორება აგურებს შორის, გვაძლევს ძალიან ლამაზ და კარგ ეფექტს. ნინომ გადაწყვეტა, რომ აი ამ ტიპის კედლებს აუცილებლად სჭირდებოდა სპეციალური განათება, რომელიც ზემოდან მაქრდება, რაც არის პრაქტიკულად, რა თქმა უნდა, ფუნქციური, მაგრამ დეკორი. და აქ ამ შემთხვევაში პლუს ყველაფერთან შემოვიდა სხვადასხვა ფერის კაფელი. სიმართლე რომ გითხრათ, ეს გამოვიდა სულ შემთხვევით, იმიტომ რომ უბრალოდ ვერ ვიშოვეთ რაღაცა 13 მეტრი წითელი, მე მწვანე, უბრალოდ ვიშოვეთ, ყველაფერი შევიძინეთ და მე დავიწყეთ უკვე გადანაწილება. ეს არ არის ცივი სამუშაო რაღაცა ოფისი, ეს არის რაღაცნაირი თბილის სამუშაო სივრცეა და მე მგონი ძალიან მადლიერები იქნებიან ის ადამიანები, ვინც აქ დაიწყებს ხვალიდან უკვე მუშაობას. მიხარია რომ თქვენც მოგეწონათ. ჩვენი სივრცე მართლაც რადიკალურად შეიცვალა. რაღაცნაირად დათვა, უფრო ადამიანური გახდა და ეს ნამდვილად მეტწილად სწორედ იმ ფერებისა და ფაქტურების დამსახურებაა, რომელიც დიზაინერმა შეარჩია.
ეს სამუშაო სივრცე იმის მაგალითია, თუ როგორ შეიძლება ოთახი მთლიანად გარდაქმნას სხვა ფაქტურამ, სხვა მასალამ. დარწმუნებული ვარ, რომ ამ სეზონშიც ძალიან ბევრი კარგი მაგალითი გვექნება ამ ყველაფრის, ვინაიდან ჩვენ შემოგვიერთდა კომპანია ბაუტეკი, რომელმაც ყველაფერი იცის ინოვაციური მასალებისა და ფაქტურების შესახებ, რაც მნიშვნელოვანია. მათ აქვთ ახალი მიდგომა, ახალი ხედვა იმის, თუ როგორ უნდა მოემსახურონ კლიენტს. ბაუტეკი არის კნაუფის ერთ-ერთი პრემიუმ პარტნიორი საქართველოში. ასევე ქართული ბრენდი კომპანია პროფსისტემის თანადამფუძნებლები. ბაუტეკი საქართველოს ბაზარზე მოღვაწეობს 2005 წლიდან. ჩვენ არაერთი მნიშვნელოვანი ეტაპი გამოვიარეთ სწორი მარკეტინგის და ჩვენი მიზანდასახულობის საფუძველზე მოვედით დღევანდელ დღემდე. თბილისის ტერიტორიაზე გვაქვს 6 ფილიალი, წელს 3 ბაუტეკის ახალი თანამედროვე და კომფორტული გარემო შევქმნით თბილისის სხვადასხვა ლოკაციაზე. მომავალ წელს გეგმავთ მაღაზიათა ქსილის გაფართოებას. მსოფლიოში არსებულმა სიტუაციამ ნათლად დაგვანახა, რომ საჭირო იყო ფეხი აგვეწყო თანამედროვეობისთვის, რადგან ონლაინ სივრცეში გავუკეთებინა ჩვენი ციფრული მარკეტინგი. ჩვენს ნებისმიერ ფილიალში შესაძლებელია კნაუფის სისტემების ნებისმიერი ტიპის პროდუქციის ნახვა და წარდგენა ახსნა განმარტებით კვალიფიციური თანამშრომლების მიერ. ასევე ჩვენ გვაქვს პროფსისტემის პროფილები, ჩვენთან ვაწარმოებთ, არის უმაღლესი ხარისხის და გერმანული სტანდარტის. შემოგვაქვს საქართველოში კნაუფის ფირმის საღებავები, რომელიც გამოიყენება შიდა და გარე სამუშაოებისთვის, როგორც სილიკონიანი, ასევე წყალმოსიულ ბაზაზე. ჩვენთან ასევე შესაძლებელია თაბაშირი მუყაოს შეძენა, ფითხი, შურუპი, პროფილი, ნებისმიერი ის პროდუქტი, რომელიც შეგვხედრიათ ინტერნეტში, საიტზე, სადმე გინახავთ, ნებისმიერი ტიპის კნაუფის პროდუქცია შეგიძლიათ ჩვენთან შეიძინოთ. გვაქვს ჩვენი საკუთარი ქარხანა. ვაწარმოებთ შემდეგი ტიპის და დასახელების სამშენებლო სარემონტო მასალებს. დუბელი, აქსესუარების სამშენებლო, რომლებიც გამოიყენება უშუალოდ ჭერის კედლებისთვის, კნაუფის სისტემების ასაწყობად და მოსაპირკეთებლად. ბაუტეკ ჯორჯია პროფსისტემის სახელით აწარმოებს სხვადასხვა ტიპის და სახეობის პროფილს, ჭერის და კედლებისთვის სამშენებლო აქსესუარებს და დამხმარე საშუალებებს და სხვა მრავალ დეტალს, რომელიც გამოიყენება მშენებლობისთვის. სამომავლოდ ბაუტეკი აპირებს განავითაროს და გაამრავლოს მაღაზიათა ქსელი, გავიდეთ თბილისის მასშტაბებს გარეთ, შევქმნათ ახალი ბრენდირებული მაღაზიათა ქსელი, კომფორტული გარემო შევქმნათ ჩვენს მომხმარებლებს და შევქმნათ მეტი სამუშაო ადგილი. დღეს მე ამით გემშვიდობებით, მაგრამ უკვე მომავალი კვირიდან ახალი ინტერიერით და ახალი თავგადასავლით დაგიბრუნდებით.